დაწერილია ერთ ქვაზე სიტყვა, რომ სოლომონის ტაძარში ითქვა: ხალხი რაღაცას გადაასწორებს და ძველ შეცდომებს გამოასწორებს. სადაც ქარები დაქრიან ველზე, სადაც სვეტი დგას სამების ხელზე, სწორედ იმ ქართველს ღმერთი ახსენებს და ქვეყნის მხსნელად აღმოაცენებს. სწორედ იმ ქვეყნის, რომელსაც ღმერთი გარკვევით ეტყვის, რომ სავანეთი მთებში კოშკებად ელოდებოდა და ერთ ასოში ემალებოდა. სწორედ იმ ქვეყნის, სადაც გრაალი ცნობილ ფრესკაში გამოვლინდება და თასიხმალის სადარაჯოზე ვარდების შემდეგ ამობწყინდება და დაირწევა ოქროს აკვანი უძირო ტბაში, რომ გააბწყინოს მან მრგვალი ჯვარი მართლმადიდებელ ეკლესიაში და გაბწყინდება ზემგრძნობიარე აწწოდებული დედათ და ღმერთად და იბერიაც გადაბწყინდება დედაქალ ღმერთის სხეულთან ერთად.